გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს უფლის შებრძანებას იერუსალიმში დიდებით. გიხარობდნენ ფრიად ასულო სიონისაო, ქადაგებდ ასულო იერუსალიმისაო, აჰა ესე რა მეუფეი შენი მოვალ შენ და მართალი და მაცხოვარი და მან გიხსნე შენ და იგი თავადიარს მშვიდ და ზეზის იგი კიცსა მას კარაულსა და კიცსა ახალსა. მოვლენამდე 400 წელზე მეტი ხნის წინათ ღვთის წინასწარმეტყველება წარმოთქმა წინასწარმეტყველება იმ მოვლენაზე, რომელსაც დღეს ვიხსენებთ და აღვნიშნავთ. ჩვენი უფალი იესო ქრისტე დაასრულა რა თავისი ქადაგება დედამიწაზე, საზეიმოდ შევიდა სამეუფო ქალაქ იერუსალიმში, ჭეშმარიტი ღვთის თაყვანისცემის ქალაქში. უპირატესად ღვთის ქალაქში შევიდა უფალი ისე, როგორც მეფე და გამარჯვებული, რათა თავისი მსახურება გადამწყვეტი ღვაწლით დაეგვირგვინებინა, სიკვდილით დამარცხებით, ადამიანთა მუდმივისაგან წყევის მოხსნით და ამ წყევლის საკუთარ თავზე აღებით. იგი შევიდა სამეფო ქალაქში მჯდომარე სახედარზე, რომელსა კაცი აღარავინ დაჯდომილ არს, რათა კაცობრიობისათვის დაებრუნებინა ჩვენი წინაპრების მიერ დაკარგული სამეფო ღირსება. დაებრუნებინა ეს ღირსება ჯვარზე ასვლით. გაუხედნავი სახედარი გაიხედნა საოცარი მხედრის ქვეშ. სახედარზე თავიანთი შესამოსელი დააფინეს მოციქულებმა. უფლის შესახვედრად გამოსულმა და მისმა თანხლებმა მრავალმა ხალხმა აღფრთოვანებით შესძახა. ოსანა ძესა დავითისა, კურთხეულას მომავალი სახელითა უფლისათა. უფლის ნებით მეფე უფლის სახელით გამოცხადდა, არა შემთხვევით და არა ადამიანური ცოდნითა და ნებით. 4 დღის გასვლის შემდეგ იგივე ხალხი დღეს გამოცხადებულ მეფეზე უკვე ღაღადებდა, ჯვარსაცუ ეგე, არა გვივის ჩვენ მეუფე, გარნა კეისარი. რას უნდა ნიშნავდეს უფლის შესვლა იერუსალიმში გაუხედნავ სახედარზე? ამას წმინდა მამათა განმარტებით ღრმა წინასწარმეტყველური მნიშვნელობა აქვს. ყოვლის მხედველი უფალი უკვე ხედავდა იუდეველთა მომავალ საბოლოო განდგომას. მან ეს განდგომა წინასწარ გამოაცხადა, ჯერ კიდევ მაშინ, როგორც კი რჯული მიეცათ ისრაელიანებს სინაზე. მათი შთაგონებელი სჯულისდებრის მოსეს პირით წინასწარ გამოცხადა. შესოდეს მას ნაშობთა მათ ბილწებისათა, ნათესავმან დრუკუმან და გულარძლინმან. ესე მოსაგებელი მოაგეს უფალსა ამან, ერმან, ცოფმან და არაბრძენმან. რამე თუ ნათესავი ესე წარწმედისა მზრახველი არს და არა არს მათანა მეცნიერებაი. რამე თუ საყურძნისგან მისგან სოდომელთაისა იყო საყურძნე იმათი და ვენახი მათი გომორელთაგან. ამის აპირისპიროდ იხარებდნენ ცანი მისთანა ღვთის ზისა და თაყვანისცემდნენ მას ყოვენი ანგელოზნი ღვთისანი. იხარებდით წარმართნი ერისა მისისა თანა და განძლიერდებოდნენ მას ყოვენი ძენი ღმრთისანი. იერუსალიმში შესვლა გაუხედნავი სახედრით არის მოსეს წინასწარმეტყველების გამეორება. გამეორება არა სიტყვებით, არამედ სიმბოლოთი. მოსე მიწინასწარმეტყველა, რომ წარმართები გაიხარებდნენ უფალში, ხოლო იუდეველები უარყოფინი იქნებოდნენ. აქ გაუხედნავი სახედარი, რომელსა კაცი არღარავინ დაჯდომილ არს, წარმართებს გამოხატავს. მოციქულთა სამოსი ეს ქრისტეს სწავლება, მათ მიერ წარმართათვის ნაქადაგები, ხოლო უფალი სულიერად ამხედრდა წარმართებზე
გახდა რა მათი ღმერთი. მან შეიყვანა ისინი იერუსალიმში, თავისი ეკლესიის წიაღში, ღვთის მარადიულ ხელთუქმნელ ქალაქში, ხსნისა და ნეტარების ქალაქში. უარყოფილი ებრაელები აქ იყვნენ. ისინი თავიანთი პირით აცხადებდნენ ისრაელის მეფეს, მაგრამ მათ სულში, თავიანთ სინედრიონში, მათ უკვე გადაეწყვიტათ მაცხოვრის მოკლა. და კიდევ სხვა მნიშვნელობაც აქვს კარაულსა. იგი გამოხატავს ყოველ ადამიანს, რომელსაც ამოძრავებს პირუტყვული სურვილები. მოკლებულია სულიერ თავისუფლებას, მიჯაჭულია მიდრეკილებათა და ჩვევით ხორციელ ცხოვრებას. ქრისტეს სწავლება სახედარს ხსნის მისაბმელიდან, ანუ ცოდვილ და ხორციელი ნების აღსრულებიდან. შემდეგ მოციქულებს სახედარი მიხავთ ქრისტესთან, მასე ტანისამოს აფენენ. უფალი მას ეჯდება და ამხედრებული შედის იერუსალიმში. ეს ნიშნავს, ცოდვილი ცხოვრების დატევების შემდეგ ადამიანი მიდის სახარებასთან და იმოსება როგორც სამოციქულო სამოსით. ქრისტესა და მისი მცნებების ყველაზე დეტალური და დახვეწილი ცოდნით. მაშინ მასზე უფალი ჯდება მისთვის სულიერი გამოჩენითა და მასში სულიერი დამკვიდრებით, როგორც ინება აღთქმა, რომელსა აქვდეს ცნებანი ჩემნი და დაიმარხნეს იგინი, იგი არს რომელსა უყვარდე მე, ხოლო რომელსა უყვარდე მე, საყვარელ იყოს მამისა ჩემისა მიერ და მეცა შევიყვარო იგი და გამოუცხადო მას თავი ჩემი და მამამანცა შეიყვაროს იგი და მოვიდეთ მისა და მისთანა დავადგრით. ამბობს იოანე ღვთისმეტყველი. უფლის მოსვლას თან ახლავს სიტყვებზე და გაგებაზე აღმატებული მშვიდობა, მადლის მშვიდობა, მისი მომცემის უფლის შესაფერისი. ეს მშვიდობა სრულიად შეუდარებელია ბუნებრივ სიმშვიდესთან დაცემული ადამიანისა, რომელსაც შეუძლია განიცადოს სიმშვიდე და სიამოვნება ხორციელი სიამისაგან, რომელმაც შესაძლოა სიმშვიდედ ჩათვალოს თავისი საკუთარი უგრძნებულობა, თავისი თვით მარადიული სიკვდილი. უფალი ამხედრებულია ბუნებრივ თვისებებზე ადამიანისა, რომელიც მას დაემორჩილა, რომელმაც შეითვისა მისი ყოვლადწმიდა სწავლება და მასზე ამხედრებულ შეყავს იგი ღვთის სულიერ ქალაქში, მშვიდობის ქალაქში, იერუსალიმში, რომლის მაშენებელიც ღმერთია და არა ადამიანი. სულს, რომელიც ატარებს უფალს, სულიწმინდა მიესალმება. იგი მას სულიერ სიხარულს თავაზობს, უხრწნელს და მარადილს. გიხაროდენ ფრიად ასულო სიონისაო, წმინდა ეკლესიის ასულო, იმიტომ რომ შენ არავის ეკუთვნი ღვთის გარდა. ქადაგებთ ასულო იერუსალიმისაო, აჰა ესე რა მეუფეი შენი მოვალ შენ და მართალი და მაცხოვარი და მან გიხსნე შენ და იგი თავადი არს მშვიდ და ზის იგი კარაულსა და კიცვსა ახალსა. შენ როცა საკუთარ თავში იგრძნობ ქრისტეს მადლიან მშვიდობას და გახდები ამ მშვიდობის ასული, განახლებულ ხარ სულიერი სიჭაბუკითა და გამოცდილებით. შეგიცნია ქრისტეს ასუფეველი. ვნებები უკვე ალაგმულია შენში შენი წარმართველი მხედრის იესო ქრისტეს მადლის ძალით. შენს ბუნებრივ თვისებებს არ შეუძლია დაარღვიოს თავიანთი ბუნებრივი კანონები, არ შეუძლია აღვირახსნილ ვნებებად გარდასვლა და გარდაქცევა. იღებ რა უფლისაგან ყველა აზრს, ყველა გრძნობას, მთელ შენ საქმიანობას, შეგიძლია და უნდა აუწყო უფლის სახელი შენ ძმებს, შორის ეკლესიისა უგალობო უფალს. შენ როგორც სულიწმინდისაგან შობილს და სულის ასულს, შეგიძლია ჭრეტე შენი მეფის სულიერ მსვლელობას. შენ შეგიძლია იხილო შენი მეფის სიმართლე, იგი მშვიდია და გულით მდაბალი. და უძღვეს მშვიდთა სასჯელსაშინა, ასწავლეს მშვიდთა გზანი მისნი.
ჩვენი ღმერთი სულია, შეუდარებელი ყოველგვარ შექმნილ სულთან, როგორც ყოველ მხრივ უსასრულოდ განსხვავებული ყველა ქმნილებისაგან. წმინდა ქმნილი სულები მისი ტახტები და ეტლები არიან. იგი მჯდომარეა და მავალია ქერუბიმებზე. იგი მჯდომარეა და მავალია ადამიანთა იმ ნეტარ სულებზე, რომლებიც დაემორჩინენ მას და შესწირეს ყოვლად დასაწველა თავიანთი ბუნებრივი თვისებები. ასეთ სულებზე ვალს მეფე, შედის რა ღვთის წმინდა ქალაქში და მასში შეყავს წმინდა სულები. ოსანა კურთხეულას მომავალი სახელითა უფლისათა, მეუფე ისრაელისა. ამინ. მერთმა ინებოს, რომ ჩვენ შევძლოთ სრულად დავემორჩილოთ სახარებას. როგორ იყო თქმული, შეხედეთ? ორი შედარება რა არის სახედარი და მასზე უფლის დაждომა და შესვლა იერუსალიმში. პირველი ის, რომ ებრაელმა ხალხმა საბოლოოდ უარყო ღმერთი და ღმერთი აღიარეს წარმართება. ანუ ჩვენ, ვინც მანამდე ვიყავით წარმართები. და ღმერთი ამხედრდა ამ ერზე, როგორც თავის თაყვანისმცემლებზე და შევიდა წმინდა ქალაქში და შეიყვანა ესენი ყველა იერუსალიმში. ანუ გადაარჩინა ის წარმართები, რომლებაც მიიღეს იესო ქრისტეს სწავლება. ჩვენ უკვე დავიბარეთ ქრისტიანულ ქვეყანაში. ეს ჩვენმა წინაპრებმა გაიარეს. ჩვენ უკვე დავიბადეთ ქრისტიანულ ქვეყანაში. ბავშვობიდან გვასწავლიდნენ ჟულს, ზოგს მეტად, ზოგს ნაკლებად, მაგრამ მაინც რჯულით ვიზდებოდით. აი ეს მეორე განმარტება სახარებისა შეიძლება ჩვენ თავებს შეუსადაგოთ. სახედარი არის ადამიანი, რომელიც პირუტყვილ ბუნებებსა აყოლილი. ცხოვრებით ცხოვრობს ხორცელი ცხოვრებით. მასზე მივიდა უფალი ახსნა. ანუ ცოდვებისგან გაათავისუფლა. მოციქულებმა დაუფინეს სამოსი, ანუ ქრისტეს სწავლება მოიტანეს ჩვენთან, ჩვენ ამ სწავლებას დავემორჩილეთ და განთავისუფლდით ხორცელი ბუნებებისგან. მაგრამ ეს პროცესი მუდმივია. არავის არ ეგონოს, ეხლა 1-2 წელი, 3 წელი ეკლესიურად ცხოვრობს, უკვე წმინდანი გახდა და შესტომები არ მოსდის. ეს მთელი ცხოვრება გრძელდება, ადამიანი უნდა ებრძოდეს თავის თავს, ამ ვნებებს აცხრობდეს სახარების მოსმენით, წაკითხვით, ფსალმუნებით, ღვთისმსემების შესრულებით. ნახეთ როგორი აღთქმა მოგცა უფალმა ჩვენ. ვინც მის მცნებებს შეასრულებს, იმას შეიყვარებს ძე ღვთისა. ვისაც ძე ღვთისა შეიყვარებს, იმას შეიყვარებს მამა ღმერთი. ორივენი მივლენ და ამ სახში დამკვიდრდებიან. აი ეს უნდა იყოს ჩვენი ცხოვრების მიზანი. რომ ღმერთი დამკვიდრდეს ჩვენში, ჩვენ ვიქცეთ ღვთის ტაძრად. და ნახეთ როგორ იყო ბოლოს ნათქვამი. ღმერთის სულებზე დგას. ქერუბიმებზე დგას, ესე წერია. ის სულები, ვინც ემორჩილებიან ღვთის სიტყვას, ვინც ყველა აზრს, გულის თქმას, სიტყვას, საქმიანობას უმორჩილებს ღმერთს, მათზეც ამხედრებულია ღმერთი. და ისინი ყველანი შეყავს მშვიდობის ქალაქში იერუსალიმში. ამ შემთხვევაში მშვიდობის ქალაქი იერუსალიმში იგულისხმება ცათა სასუფეველი. ღმერთმა გავხადოს ამისი ღირსი და ჩვენც ანგელოზებთან და წმინდანებთან ერთად გვეგალობოს. ოსანა კურთხეულას მომავალი სახელითა უფლისათა, დიდება მაღალთა შინა ღმერთსა. ამინ.